უმშევრობას სარწყავი და სასმელი წყალი ეს ის პრობლემებია, რომლის მოგვარებაც ქართული ოცნების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ სოფელ კირბალისა და კვარხეთის მოსახლეობამ სთხოვა. კოალიციის წარმომადგენელი სოფელ კირბალში თაღაძეების ოჯახსაც ესტუმრა. ორი წლის წინ გიორგი თაღაძე სამხედრო ნაწილში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. გამოძიების მიხედვით გიორგი თაღაძემ თავი მოიკლა ოჯახი გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიას არ ეთანხმება და ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. სოფელ კირბალში ვნახეთ ერთი ოჯახი, რომელიც თაყაძეების ოჯახი, რომელიც არის უკიდურესად აღშფოთებული იმ რეალობის გამო, რაც ამ ოჯახს დაემართა. მათი შვილი დათო თაყაძე იმყოფებოდა საქართველოს შეერაღებულ ძალებში, შემდეგ ძალიან ბუნდოვან ისტორიაში დაიღუპა და ნაცემი ფაქტიურად გაასაღეს, თითქოს გადმოვარდა მე 5 მეტრის სიმაღლიდან და ამის გამო გარდაიცვალა. რეალობაში ცოტა სხვანაირად არის საქმე, როგორც ჩანს.